მოგესალმებით ჩემო ძვირფასება და ჩემო კარგებო, ჩემო მშვენიერებო. დღეს გავაკეთეთ ჩვენ გაშლა, რა მიდის, რა მოდის, ხო? ეს უკვე ჩვენ ტრადიციული გაშლაა. და შევხედოთ, ნუ რა თქმა უნდა, პირველ რიგში გავაკეთებ სიგნიფიკაციას, ვისთვის იქნება ეს გაშლა. მე ვკითხოთ უკვე სამყაროს, რა მიდის ჩვენი ცხოვრებიდან, რა მოდის. ეხლა ვისთვის იქნება ეს გაშლა, ნახოთ, ვისთვის იქნება ეს გაშლა, შევხედოთ. ეხლა რა ხდება თქვენთან? რა ენერგიებში ხართ? ну, ак мне შემიძლია გითხრათ, რომ ბევრისთვის იქნება რა სიტუაცია, ეცეთ, რომ ძალიან დაეღალეთ სამსახურის გამო, რა, ანუ ბევრ დროს, ენერგიას, ბევრს, ну, შეიძლება გონებრივადაც ბევრს მუშაობთ თქვენ რაღაც ან პროექტზე, ან საბუთებზე. Ну, ყოველ შემთხვევაში, ან კიდე არის მომენტი, როცა ელოდებით რაღაც საბუთს, ან ვიზას, სამუშაო ვიზას, ამასაც არ გამოვრიცხავ. და უკვე აი როგორ ხართ, იცით, რომ აი სულ ცოტაც და მიიღებთ. კიდე არის მომენტი, როცა შეიძლება უსამართლობას განიცდით, რომ მე ბევრს მუშაობ ძალიან უკვე იმ, ანუ მაგრამ მაინც არაფერი არ ხდება რა, ანუ არ ვერ, ანუ როგორ არის, იცით, ბევრს მუშაობ, მაგრამ ზოგი მართლა შეიძლება განიცდის უსამართლობას, მაგრამ ზოგი შეიძლება განიცდის პირიქით, რომ აი კი იმისთვის, რომ მე ყველაფერი კარგად მქონდეს, უნდა ვიმუშაო ბევრი. კიდე აქ როგორი სიტუაცია არის, როგორი განცდა ერთ-ერთი შეიძლება იყოს, თუ დაუშვათ ჩვენ ურთიერთობას შევეხებით. აქ არის ეს მომენტი, რომ მე ვასწავლე ჭკუას და მაინც არაფერი არ გამოდის რა, ანუ ბევრ რაღაცებს დებთ შეიძლება ურთიერთობაში, მაგრამ მაინც თქოს რაღაცა უსამართლობა ხდება. კიდე აი სულ პატარა პროცენტისთვის იქნება ის მომენტი, როცა შეიძლება დიდი ხანი ცდილობდით, რომ ან ნუ ოჯახი უფრო შეგენარჩუნებიათ, მაგრამ უკვე ოჯახში პრინციპში ყველა თავისთვის იყო რა, უკვე ეს სიყვარულიც უკვე არ შეება შვილების გამო ქონდათ დაუშვათ ოჯახი და უკვე თითქოს ფიქრობთ, რომ ჯობია, რომ ეს ყველაფერი დავასრულო, იმიტომ რომ დიდი ხანი კი დამოკიდებული ვიყავი ოჯახზე, მაგრამ ნუ ვინარჩუნებდე, ცდილობდი, ვაკეთებდი რაღაცას, ხო? მაგრამ მაინც არაფერი არ გამოდის, არაფერი არ გამოდის. ნუ კი, რაც გითხარი, პრინციპში აქ დამატებაც არ არის საჭირო. ანუ იცოდეთ რა, ეგეთი მომენტია ეს აქ რა. კიდე არის შეიძლება აქ მომენტი, როცა ადამიანი უკვე მისულა, ნახეთ რა არის საერთოდ იუსტიცია და პლუს კიდე ახლა, ну, იქ არის ძალიან დიდი სიღრმე საერთოდ მაგარ კანში. ანუ ხა ჩემი გოგოები ხდებიან, რასაც ნიშნავს, იმ დასე ჯაჭურად რო ავიღოთ, იქ შეიძლება ხა ეს კარმული არის საერთოდ კანი, შეიძლება უკვე აქ ადამიანი არის მისული იმ დონემდე, რომ აი მჭირდება გავიგო ჩემი დაუშვოთ, აი პირად დანიშნულება საერთოდ 30 წლის მერე იწყება ესეთი კითხვა ყველა სვამს, თავის თავს უსვამს კითხვას, რისთვის ვარ მე აქ მოსული, რა უნდა ვაკეთო იმისთვის, რომ მე დაუშვათ, ну, ვიპოვო ჩემი საქმე და ასე შემდეგ. აი, მაგიტომ ზუსტად, ну, ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, ხა მე არ ვეძახარო მარტო ეს არის დოგმა, მაგრამ უნიკალური ინსტრუმენტი არის ბედის матриცა, სადაც არის ყველაფერი აბსოლუტური ჩვენი სულის გზაზე ნახსენები და შეგიძლია ნახოთ ვიდეო მაგ პატარა მოკე ჩაწერილი აქ ამარხსა და მან მე ყვები რა არის. Ну, პრინციპში ვინც მეკითხება მე ჩემს მომსახურებაზე, ყველა საოცრებად მოგდებ მე ამ ვიდეოს, რომ იცოდნენ და იმიტომ ვაკეთებ სულ გაშლას მე ყოველთვის матриცასთან ერთად. ეგაც მინდა რომ იცოდეთ რატომ. და რატომ მიხდებით მხოლოდ ამ ვიდეოდან. ნახოთ ახლა ჩვენ რა უნდა წავედეს თქვენი ცხოვრებიდან, თუ იქ არის თქვენი სიტუაცია. რა უნდა წავედეს?
აი ასე აღიღოთ 3. ეს ვარიანტები არ არის. ეს არის უბრალოდ 3 მოვლენა. და რა უნდა მოვიდეს? რა მიდის? ვაიმე, რა საინტერესო არის. ნახეთ, აქ არის მაგ. აქაც ნახეთ. მოდის, მიდის და მოდის, ხო? რა ხდება? ეხლა აქ რას გეტყვიან ჩვენ? რა მიდის? რა მიდის და ზუსტად შეიძლება მიდის ის თუ დაუშვით რამე იყო, აი რამე არ იცოდეთ, ხო? შეიძლება ესეც, ნუ უცოდინარობა, ხო? შეიძლება თქვა სწორია. ესეც შეიძლება წავიდეს. მიდის ამპარტოვნობა, რა თქმა უნდა. მიდიან манипуляციები თქვენი ცხოვრებიდან, ნუ მოდით მაინც დავაზუსტოთ, ახლა ეს მაღალი არკანი რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი რამე არის აქ სხვადასხვაშორის. მაგი არის, როცა მინუსში ავიღოთ, აი მარტო ყოფ, მარტო ყოფნა ძალიან ისეთი არის რა. აბა რა არის, რას ვაგედი მიდისო. გასაგებია. ეს გოგოებ აქ კიდე ერთად რა არის და ბიჭებო აქ რა მიდის იცით მე მაინც ვფიქრობ რომ აქ მიდის რაღაცა манипуляция აი манипуляция სწორედ თქვი რომ და მე არ მიყვარს საერთოდ როცა მაქს კითხულობენ მარტო თქვათ ნუ უფრო მაგე ამ თვალსაზრისით რატო ენდო ამას ახლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ არკანს საერთოდ მაგრამ აქ რატომღაცა ნუ საერთოდ პირველი რაც მოდის ეგ არის მართალი აქ რა ხდება აქ თითქოს ქალი ნახეთ აქ არის თასების დედოფალი როცა თითქოს ქალი ამბობს რომ ნუ აი კონდა დრო ალბათ ამ ადამიანს იმისთვის რომ კარგად ეფიქრა და მიმხვდარიყო რომ მე მივდივარ ჩემს თავთან. გაიგეთ? მე უკვე აი ეს მერყეობა და რაღაცები აღარ მინდა, მე აღარ ჭარჩვანი გავაკეთე, ჩემს თავს ვერჩევ. ანუ არავის არ მივცემ უფლებას რომ ეს როგორ არის ქართულად, აი საქანელასავით რო არის ხა, ურთიერთობა ხან იქით და ხან აქეთ რო იყოს რა, ანუ მერყეობები ეს წრეზე ტრიალი ერთი და იგივე. ხო, ანუ არ მოგცემ მე უბრალოდ აქ მეფეზე ელაპარაკი. ანუ ნახეთ, ანუ манипуляციების დრო დამთავრდა. თუ დაუშვათ მე ეხლა დიყავი აყოლილი იმაზე რო დაუშვათ ახლა მოვა არ მოვა დაგელოდები არ დაგი ანუ ერთი და იგივე რა всё თქვენ დასვით წერტილი და უგებურად თქვით რომ манипуляციები აღარ იქნება და ეს ფოთაშურის უკვე მაღალი ძალების არჩევანი არის იმიტომ რომ ახლა გვაჩვენებენ როცა ახლა მაღალი არკანები თქვესაუბრებიან როცა აქ შევიყვარე ჩემი თავი ჩემს თავთან უფრო მივდივარ ანუ ჩემი თავისთვის რაც უფრო საუკეთესო იქნება ისე მოვიქცევი ანუ კაცის ჭკუაზე უკვე აღარ დადეს ეს ქალი იმიტომ რომ ეტყობა არანაირი შედეგი არ მოიტანა ამ სიარულმა ამიტომ აი ეს რაც გითხარით манипуляციები წავიდა მიდის თქვენი ცხოვრებიდან გაიგეთ რა ხდება ხო პერიოდი თქვენ ჩაიფიქრეთ ნუ ამ მეღებ ასე ერთი თვის განმავლობაში რა როცა უკვე როგორ არის იცით მე ვაკეთებ იმას რაც მე მინდა ანუ უკვე აღარ მინდა თქვათ და უშოთ ვაკეთო ის რაც მხოლოდ შენ გინდა გაიგეთ ნუ ხო არის ახლა რატომ იდეს წრეზე სუტრიალი ნუ ეთყობა გაკვეთილი რა რაღაც აიღეთ თქვენ ვაუ რა არკანები აღმერთეთ შემო
მიდის აქ ახლა რა ამ შემთხვევაში ყურუმი ქალის ანუ აი აქ უფრო რა არის ისეთ მე მას თუმცა სულ მომდეს ნახეთ და სიგნიფიკაციაზე მე რო გითხარი თქვენ რო ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის არკანი იუსტიციის რა იმიტომ რომ მე როცა ვასწავლეთ ჩემებს ხო მე ხო გითხარით უნიკალურად ვასწავლი ნუ იმიტომ რომ ის ჩემ მოგონილი არ არის მე ვის განაცხი სწავლი იმას ვასწავლი და როზე მაგ ლაპარაკი იქ შედგება სხვა შე მარათონზეც მაგ ნანაჩვენები ანუ ყველა არკანი შედგება მაღალი ანუ ჯაჭვიდან რა ან ეს რა თუ ვინმეს გაინტერესებს ეს რას ნიშნავს მე აქ არ დავისყებ ხა ამის ახსნას ნახეთ მე მაგ ამარხზე მარათონი სადაც მეუყვები მაგაზე და პლუს კიდე ჩატი გვაქვს ჩვენ ცალკე ტაროს ჩატი ლინკი არის ვიდეოს ქვეშ და იქ მეუყვები რას ნიშნავს უბრალოდ თქვენ რას გიხსნით რომ ანუ იქ მე უფრო ის თქო ადამიანი მიდის რა დაუშვოთ შენ გაინტერესებდა რაღაცა ის საიდუმლო შენს თავზე რა არის ჩემში დახურული ნუ მე ჩემ შემთხვევაში მასე აგიხსნით ადვილად რომ დაუშვოთ აქ ადამიანი მოვიდა კონსულტაციაზე ჩაიწერე ჩვენ გავარჩიეთ მისი მადრეცა ეს მე გარჩეული გავუგზავნე დაჭდა წაიკითხა კიდე უფრო მეტი ინფორმაცია მიიღო იმიტომ რომ ეს არის აი ვინც მადრეცის გარჩევას ირჩევს მე მაგათ ვაძლევ PDF ფორმატზე სუმთლიანად გარჩევას ამხელა წიგნი მოდის ხო და და აი თითქოს უკვე მე ვიცი ჩემი საიდუმლოები რაც დევს ჩემში რაც მე ვიცი რა ჩემი რა ცოდნაც დევს ჩემში გაიგეთ მე ვიცი ჩემი გზა ანუ აქ ადამიანები ისეთი ადამიანებისთვის არის ეს ინფორმაცია ვინც უკვე ან უნდა რო თქვათ გაიგოს რაღაცა ხო ანუ ეს უცოდენარობა იმიტომ მომივიდა ეგ სიტყვა რომ უკვე ჩემში აღარ დარჩა საიდუმლო მე გავხსენი ის საიდუმლო რომელიც იდო ჩემში გაიგეთ რა ხდება ანუ მე დარწმუნებული ვარ რომ შეიძლება აქ დაუშვა ბევრმა დავის ეზოტერიკული ნიჭიც გახსნა გაიგეთ რომ შეიძლება ეწინააღმდეგებოდა მაგრამ მოვიდა დრო იმიტომ რომ იქ იყო ათიანი იყო ხმალების მოვიდა დრო იმისათვის რომ უკვე გახსნილიყო ეს შენი ცოდნა მიწერ დონეზე, ანუ მიწაკაც უკვე საჭირო ხარ და უკვე უნდა იმუშაო, მორჩე და გასცე შენი ცოდნა. აი ეს არის ეგრე, ალბათ. ნუ ეს მაგალითი, ნუ კი ბატონო. ანუ ეს არის როგორი მომენტი, ნუ მაგალითად ხა მე კიდე მაგალითებით მიყვარს ლაპარაკი, ხა მასწავლებელი მაინც მასწავლებელია. მაგა, ანუ საერთოდ ხა მასწავლებელი ვარ პროფესიით ძირითადად. და კიდევაც ვასწავლე ხა და ხა ნახეთ კიდე ჩემ მოსწავლების მაგალითზე ანუ მათში იყო საკრალური ცოდნა ეს რო დაიწყეს ტაროს შესწავლე ამათმა აიღეს და ეხლა უკვე იმ დონეზე არიან მისულები ეს საკრალური ცოდნა იმიტომ მე მაგათ ვაძლევ საკრალურ გაშლებს ხო უკვე ეს მიდის უკვე ეს ნუ ვამთავროთ პრინციპში ჩვენც მალე რა და უკვე საჭირო იქნებიან ეგენი აი მასშტაბური ინფორმაცია თავის თავზე აღებულია გაიგეთ და ეს უკვე მიდის ის მომენტი რომ ანუ მე გავიგე და უნდა გავცე ახლა всё ანუ თითქოს აქ სხვაშეს ვიღაცას სწავლა სამთავრობს ისედაც რო ვთქვათ ეგაც მიდის უკვე ვთქვათ სწავლების პროცესზე ანუ სულ მაღალი არკანები არის მესეჯი შემო კიდე რა მიდის, სადამ ნახოთ, აქ რას გვეუბნებიან ჩვენ, რა მიდ რა გაერკანები. მაგრამ ეს რას ნიშნავს ამ შემთხვევაში, ეს რატო უნდა წავიდეს? აჰა, აქ შეიძლება როგორი მომენტია, იცით, იცით, დედა სულ მაღალი რა იცით. და პროლებები. აქ ისეთ რას ფიქრობ რა მიდის? აი აქ ნახეთ რა საინტერესოთ არის. დაუშვათ თქვენ გქონდათ რაღაცა შემოსავალი, რომელიც თქვენ გაწყობდათ, რომელიც თქვენ კარგად გრძნობდით თავს, რომელიც თქვათ გაძლიერდით თქვენ საშუალებას,
უფრო დაუშვათ, ну, ну, არ გიჭირდათ, მოდით ასე ვთქვათ, რა, იმდრო ცხრიანში როცა ხარ, ახლა ეს ყველასთვის თავისი არის, ეს არაკასაჭირო, მოდით ასე ვთქვათ, ხო? აი, აქ თითქოს მიდის რა, ნახეთ, იცვლება სიტუაცია, იმიტომ რომ თქვენ ახლა აქ შეიძლება კიდე რა ძალიან ძალიან შეიძლება ბევრს ეხმარებოდეთ. აი ეგეთ ძალიან ბევრ და სულ თქვენთან იყო როგორ აი ფული მიდიოდა, მიდიოდა, მიდიოდა. და და ბევრისთვის იყავი თქვენ საჭირო, ხო, შეიძლება თქვა საზღარგარეთ ხართ და ეხმარებით, რა ვიცი, მე ეხა 1,300,000 ვიღაცებს, ხო? აი ხა ეს სიტუაცია შეიცვლება კარდინალურად. და თქვენ უკვე დაიცავთ თუნდაც თქვენს ფინანსებს და აქ დაჟე მოაგროვებთ თქვენ თქვენი სიამოვნებისთვის. შეიძლება დაუშვათ თქვენ გინდოდეთ სახლის ყიდვა. მაგრამ სულ გჭირდებოდეთ აი ვიღაცებს, ვიღაცებს, ну რა ვიღაცებს, რაღაც უსაზღვარგარეთ ხა თავის თავად ხა ოჯახის წევრებს ან რაღაცას, ну სულ სხვა რამე შეხარჯებოდა ეს ფული. ეხა მოხდება ის სიტუაცია, რომ თითქოს შეგაჩერებენ, გაიგეთ, ანუ იცვლება სიტუაცია, იცვლება ეს პერიოდი, დამთავრდა და უკვე თქვენ შეინარჩუნება მიდის აქ თანხების, უკვე გაფლანგვა აღარ იქნება თქვენთვის სასიამოვნოდ, გაიგეთ რა ხდება, ანუ კი ბატონო, თქვენთვის სასიამოვნო იქნება ეს. აქ მე შემიძლია გითხრათ, რომ ბევრი სამუშაოც გექნებათ, მაგრამ იმისი საშუალებაც მოგეცემა თქვენ, რომ თქვენ დააგროვოთ იმდენი თანხა, რომელიც გჭირდება თქვენ თქვენი მომავლისთვის. აქ თითქოს თქვენ უფრო ადამიანმა დაუშვათ, გაიგო რას ნიშნავს ფულის მართვა, გაიგეთ? და ამიტომ არის, რომ უკვე დაუშვით, აქ შემოვიდა, გაუშვით, შემოვიდა, გაუშვით ფული. ფული არ ჩერდებოდა თქვენთან. აი ეხლა თქვენ თითქოს ისწავლეთ იმას, რომ მე ისე აღარ გავფლანგავ ფულს, მოდის და კი ვმუშაო, მაგრამ კიდევაც უკვე ვფიქრობ ჩემს მომავალზე. გაიგეთ რა ხდება? აი ეს არის აი პოზიცია. აქ დაჟე რატომღაც აი პოზიცია თქვა, ხო არის აქ მეფე და დედოფალი, მაგრამ აი თითქოს არ მოდის, გაიგეთ ეგა. Ну, მოდით კიდე, იცით როგორი შეიძლება იყოს სიტუაცია, დაუშვათ კიდე რა შეიძლება დამთავრდეს აქ, ნახეთ. თუ ურთიერთობაზე რა მიდის. თუ დაუშვათ თქვენ იყავით სულ, სულ იყავით, აი თქვენთვის მარტო, კარგად გრძნობდით თავს. სულაც არ გჭირდებოდა თქვა, ну არის ახლა ცხრიანი პენტაკლების, როცა მე კარგად ვარ, მე კარგად ვცხოვრობ, მე არაფერი აღარ მაინტერესებს, ну აი ჩემ სამყაროში ვარ, ხო? იმიტომ რომ ცხრიანი საერთოდ როცა ადამიანს უყვართ მარტოობა, ხო? აი ეს ზუსტად თითქოს თქვენი სამყარო შეიცვლება, თქვენი სამყარო შეიცვლება, იმიტომ რომ აი იმდენ სრული ცვლილება მოდის, რა? აქ არ გამოვრიცხავ, რომ ვიღაცასთან გოგოება შეიძლება, მამაკაცი და უშ წასული შეიძლება იყო, ან სადღაც იყო და ეხლა იქნება ისე შეიცვლება, თქვენ რაზეც ბრძოლობდით, ხო, შეიძლება თქვა თქვენ ბრძოლობდით იმაზე, რომ მე მინდა რომ ერთად ვიცხოვროთ, მე მინდა რომ შენ თქვა აქ ჩემთან იყო, ну აქ რაღაცაზე თქვენ ქონოთ თქვენ თქვენი აქ ультиматуმი თუ რაღაც, რა ვიცი მე. აი ზუსტად ეს ეცვლება თქვენი მამაკაცი აქ მოდის თქვენთან, ანუ ვიღაცა ერთად ცხოვრობს, იმიტომ რომ ეს ადამიანი ну შოულობს სამსახურს ისეც, სადაც ну უკვე თითქოს ну ერთად უნდა იყოს, აქ მანძილი თქვენი იცვლება, რა თქვენ შორის მანძილი. აჰა, აქაც ნახეთ იგივე, ნახეთ. Всё, აი გარეს როც შენ რომ მარტო რო იყავი, შენთვის კარგად რო იყავი, მარტო შენთვის რო ნივიროდე, ეხლა თითქოს, ну, მოდის შენთან უკვე ოჯახური თემა. ანუ კი, ასე რასაც თხოვდი შენ მაღალ ძალებს, კი ბატონო, აი ძალე ხო გთხოვდი. აი გისრულებენ, კი ბატონო. ეხლა უკვე შენი საყვარელი ადამიანი, ვისაც შესაძაც შენ ნერვიულობდე, ეგ სიტუაცია იცრება. ანუ ნახეთ, უბრალო ენით კიდე თუ დაუშვით თქვენ ცხოვრობთ მარტო, თქვენთვის სიტუაცია იცვლება და ეხლა
იცხოვრებთ იმ ადამიანთან, რომელიც გინდოდათ, რომ ყოფილიყო თქვენთან. გეძლევათ მაგისის საშუალებას, მაგისის შანსის გეძლევა, იმიტომ რომ ეს ადამიანიც რაღაც სამსახურს ეთყობა. ან რამე შეიძლება რომ გადმოიყვანეს, ან შედავდა მივლინებებში დადიოდა და ეხლა თქვენთან იქნება. და კარგით, რა მოდის ვნახოთ. რა მოდის და აი ზუსტად უნდა ნახეთ თქვენ რასაც დატესეთ. ნელ-ნელა მოდის თქვენთან შემოსავლის აღება იმისი, რაც თქვენ თავის დროზე დათესეთ. ნახოთ აბა რა მოდის. ეხლა შემოსავალი ხონდა იყოს ყველა. ზუსტად ეს მოდის. ეხლა ნახოთ რა მოდის. Ну, ак хо гитхарет, ро ис ра, иткват, შეიძლება дитханс мушаобдет თქვენ. Ан видмес эхмаребодет, ан дебдет თქვენ энергиас, хо. Ай модис ехат თქვენთვის მართლა, ეს არის მართლა შემოსავალი. ეს არის შემოსავალი, ანუ ходебдет, дебдет, ну, როგორც ეხა დაუშვა, а мушаобдет, შეიძლება თქვათ, ის ვიღაცას ვალი დაუბრუნდება, დაუშვოთ ხო დიდი ხანი ადრე ვიღაცას თქვა დასესხეთ და არა. დან დაუშვოთ ეხლა ადრე ნუ ხელფასები თქვა არ გაეცა, ეხლა აიღებთ ერთ დროულად თქვა შეიძლება აქ რამე საუბარი იქნება და ეტყოდ როდემდე უნდა ველოდე ვერ გავიგე და გაგიხარდებათ ხო ეგაც. თუ დაუშვოთ ეხლა იყო სიტუაცია ელოდებოდეთ კლიენტებს თქვა ხო, ნუ შეიძლება თქვათ რემონტი გააკეთეთ იქ თქვენ სივრცეში და უფრო გაუმჯობესით და ახლა ახალი კლიენტებს მიმოდიან და გამოყოფილი იქნებით რა. ნუ ახლა აქ იყო რაღაც ისეთი მომენტი, კი, სიძლიერე მოდის თქვენთან. მიდის, აგერ მიდის რაღაც, ანუ აქ რაღაც ისეთი პერიოდი შეიძლება იყო, შეიძლება ისვენებდეთ და ახალი ძალებით უკვე იწყებ თქვენ მუშაობას. აჰა, კი, განულება. რაღაც აი, ну შეიძლება даже აქ როგორი მომენტი კიდე დაუშვა დასასვენებლად ეყავეთ. აი ისეთ ენერგიებით, ხო? უკვე და ძალიან კმაყოფილი ხარ და ახალი ენერგიებით იწყებ თქვათ მუშაობას. კარგით. Ну, არ არის ცუდი პენტაკლი და ახლა ეს ძალიან კარგი ენერგია არის რა, მიდი ხართ უკვე ვიღაცა ხო გეუბნებით და აი დასასვენებლად იყო და ახლა უკვე მიდის სამუშაოდ. და იქნება სამუშაო. კიდე რა მოდის და სამყარო მოდის. ანუ ეს არის სურვილების ასრულება ყველა ვარიანტში და რაღაცას შეიძლება და ახალი პერიოდები, რამე პერიოდებიც დასრულდა. შეიძლება ვიღაცა მოგზაურობა მოდის დაუშვოს. კი, ან დაუშვოს საბუთს მიიღებს, აქ შეიძლება გრანტიც ვიღაცა მიიღოს. იმისთვის რომ სამსახურში გავიდეს, საზღვარგარეთ შეიძლება რამე შემოთავაზება მოგივათ სამსახურში ასვლაზე. Ну, виза в твиро, თქვათ, визас თუ ელოდებით, უეჭველი არის ეს მომენტი, რომ თქვენ ახლა მიიღებთ ვიზას და კიდევ რა არის აქ? ხო გითხარით? ვიფიქრე და ხო გითხარით? აი აქ გითხარით მე თქვენ. აქ კიდე როგორი მომენტი, რაღაცა პერიოდი სრულდება, როცა დიდი ხანი იყო თქვენთან მანძილი. ანუ თუ ვინმეს აქტუალური არის და უფრო საზღვარგარედან შეიძლება ბრუნდები თქვენ, ან თქვენი პარტნიორი ბრუნდება, ხო? ან ვიღაცა თქვენი ახლობელი ბრუნდება, ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანი, ვისაც თქვენ მანძილი გაღიზიანებდა, აი ეს უნდა დასრულდეს. აქ დიდი ხანი იყო კიდე. შეიძლება პაუზა ქონდა ძალიან ძალიან გრძელი. ის პაუზიდან, იმ პაუზიდან გამოდიხართ. Всё, სრულდება და სრულდა ეს პაუზა. და სრულდა, კი. Ну, აქ ვიღაცას გეუბნებით, რომ ну, ძალიან რაღაც მოდის ფინანსური თემა. Ту დაუშვოთ, იყო რაღაცა დაბრყოლება, ту დაუშვოთ რაღაცა შესვენება იყო, ту დაუშვოთ ახლა მოდის ისე დიდი ნაკადით მუშაობა რა, მაგრამ ძალიან კმაყოფილი იქნებით. კი, ბევრს მუშაობთ, მაგრამ ძალიან ძალიან კმაყოფილი იქნებით.
და ის სიტუაციაც აქ რო გითხარით, აქაც ეგ არის რა. ადამიანი შეიძლება იყო და სადღაც წასული, ეხა დაბრუნდება ძალიან კარგად ფინანსებითაც და კიდე აი ნახეთ კიდე რა შეიძლება თქვენ დაუშვით ვიღაც ან მიდიხართ საზღვარგარეთ და ფიქრობთ რომ არ ვიცი იქ მე სამსახური დახვდება თუ არა. ხო, აი აუცილებლად დახვდებათ ან დაუშვით თქვენ ბრუნდებით და ფიქრობთ რომ ეხლა მე რა ვქნა, რა გავაკეთო, ან დიდი ხანი ელოდებით რაღაც სამსახურს, აუცილებლად ნახავთ ან ძალიან მაგარი ანაზღაურება იქნება. იგივე შემიძლია თქვა რომ საზღვარგარეთ ხო გითხარ, ვინც წავიდა და თქვა დიდი ხანი ელოდება, ნუ კი არ ზის და ელოდება, ბრძოლობდა, ეძებდა სამსახურს, აკაც ნახავ ძალიან კარგ სამსახურს, კი ბევრი სამუშაო გექნებათ, მაგრამ ანაზღაურებაც კარგი იქნება. კიდე რა მოდის? Ну, აქ რა არის, იცით, რაც იყო თქვენ თქვა დახურული, რასაც იყო თქვენთვის მიუწდომელი, რასაც იყო თქვენთვის თქვა ახლა მოდის ფინანსური სტაბილურობაც კიდე სხვა შეგვის მოდის. იცვლება სიტუაცია. აი, კიდე რა მოდის, ხო, რაც გითხარით, კიდე ნახეთ, რაზეც თქვენ ნერვიულობდით, რაზეც თქვენ გული წყდებოდეთ, აქ თქვენ შეიძლება ფიქრობდით, რომ всё დამთავრდა ჩემი, თქვა, ვიღაცას შევა даже ოჯახიც დაენგრა, არ გამიკვირდება. ეს პირველი პლუს კიდე, ну, აქ კიდე ნახეთ, შეიძლება დაუშვოთ საშეშოება დადგა იმისი, რომ თქვენ დაუშვოთ ახლა აი, აქ სწავლას ეხება, თქვა, გაგრიცხავენ. დაუშვით და თქვენ ნერვიულობ, რომ ვერ შევძელი და რა ვქნა შიში გაქ იმისი, რომ თქვა, გაგანთავისუფლებენ, დაუშვით. Ну, გაგიშვებენ რა. აქ არ გაგიშვებენ. აქ რაღაცა ესეთი მომენტი იქნება, რომ არ გიშვებენ, იმიტომ რომ ნაგა ვიღაცას და მაინც როგორც გაფრთხილება. თუ თქვენ დაუშვით, არა გაქ ჩაბარებული რაღაცა, თქვა, ну, გამოცდები შეიძლება ეს შეშაშოება კონდეთ. კარგი დრო დაუშვით, თუ არ ჩაბარ, გაგანთავისუფლდეთ, რაღაცა შეტყობინება შეიძლება მოგივიდეთ რა. ამედო მაინც მიაქციეთ ყურადღება, ხო? აა კიდე რა მოდის და გითხა, აი გეუბნებით, თუ თქვენ ფიქრობდეთ, რომ ან ურთიერთობა დასრულდა, ან აქ უფრო რაღაც მოდის უფრო ოჯახური თემა, ხო? და თქვენ ამაზე ნერვიულობთ. აქ ცოტა კიდე შენარჩუნდება, მაგრამ კიდე შანსი მოგეცემათ აუცილებლად, მაგრამ კარგად დაფიქრდეთ, რა უნდა გააკეთოთ, გაიგეთ, ხო? ეს მიდის, ნახეთ. იმიტომ რომ როგორ არის, აი თითქოს თქვენ ხო, აი რო ფიქრობდეთ, რომ მორჩა და სრულდა, აღარ მოვა, აღარ იქნება, გოგოებო, ხო, ერთი რამეს უნდა გითხრათ. თუ უკვე ადამიანი წავიდა ერთი წელი და საერთოდ არ ჩდება, ну, არ ვიცი, ხა ან გითხრათ რომ არ მინდა შენთან, კი მე ვიცი რომ 3 წელს მერე ბრუნდებიან და 5 წელს მერე, მაგრამ ну რა თქმა უნდა მე რჩევა სამ შემთხვევაში არ მოგცემთ ყველას რომ ეჯექი და უყურე, მაგრამ რომ წერენ ზოგი რომ აი მე 8 თვე არ ჩანს და 9 თვე არ ჩანს, ну არ ვიცი ხა მაგათ ელოდინი რამდენად არის ახლა რა ვიცი. კარგი, ეს ყველაზე ის ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა, ხო, ზოგი შევა პროგრამა ისეთი არის, აქვს რომ უნდა ელოდოს. ხო, ანუ მივხვდით, ხო, რომ აქ რა მოდის? მოდის განთავისუფლება თქვენი ტკივილებიდან. აი, თქვა, ნერვიულობა გქონდათ, ხო? ოჯახზე ფიქრობდით, თქვა, შეიძლება ნათესავები შეიძლება, თქვა, კიდე ნახეთ, ну შობლებსაც შეიძლება თქვენ რამე პრობლემა გქონდათ და უშო და ნერვიულობდეთ თქვენ. ეს მიდის ყველაფერი, რაღაც მიდის განთავისუფლება. ხო, ну, პრინციპში აი კარგი პერიოდი უნდა შემოვიდეს ძალიან ძალიან აი მალე თქვენ ცხოვრებაში და თან დიდი ხნით. დიდი ხნით. აი ნახა თქვენი ყველა დარდი მიდის და დიდი ხნით შემოდის. ანუ შემოგივარდებათ, ასე ვთქვათ, მართლა ძალიან კარგი პერიოდი, რომელიც თქვენ გაგახარებთ, აუცილებლად, აუცილებლად ჩემო ლამაზო პრასაც მე თქვენ გისურვებთ.